მოგესალმებით ეთერში ეს დასუტევი საინფორმაციო გამოშვება ია ეგნატიევთან ერთად. გაგაცნობთ დღის მთავარ სიახლეებს. Სომხეთში ძალიან წარმატებული ვიზიტი მქონდა. მოგეხსენება, ჩემი ინიციატივა რეგიონში თანამშრომლობა დავიწყოთ და ახალი პლატფორმა შეიქმნას, რომლის ფარგლებში ჩვენ სამი ქვეყანა დავიწყებთ მჭიდრო თანამშრომლობას და ამ პროცესში საქართველოს და ჩვენ დიდი როლი გვაკისრია. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ჟურნალისტებს ბათუმში განუცხადა. მთავრობის მეთაურის თქმით, საქართველო აქტიურად შეასრულებს მედიაციის როლს ორივე მეზობელ ქვეყანასთან. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ავსტრიის რესპუბლიკაში ოფიციალური ვიზიტი დაიწყო. პრესამსახურის ინფორმაციით, საქართველოს პრეზიდენტს ვენის საერთაშორისო აეროპორტში დახვდნენ ავსტრიის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. ავსტრიაში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩის ქეთევან ციხელაშვილის განცხადებით, საქართველოს პრეზიდენტის პირველი ოფიციალური ვიზიტი ავსტრიის რესპუბლიკაში ძალიან მნიშვნელოვანი პოზიტიური ბიძგია ორი ქვეყნის ურთიერთობების დინამიკისთვის. საქართველოს პრეზიდენტის დახვედრის ოფიციალური ცერემონია 12 ოქტომბერს ავსტრიის რესპუბლიკის ფედერალური პრეზიდენტის ჰობურგის სასახლეში გაიმართება, რის შემდეგაც ორი ქვეყნის პრეზიდენტები ერთმანეთს პირისპირ შეხვდებიან. Parliament's თავმჯდომარე კახა კუჭავა სამშენებლო ზედამხედველობის გამკაცრების კუთხით საკანონმდებლო ცვლილებებს აანონსებს და პარლამენტის მიერ შესაბამისი ნორმების დროულად მიღების აუცილებლობაზე საუბრობს. კახა კუჭავა ბიუროს ხდომაზე ბათუმში დატრიალებულ ტრაგედიას გამოეხმაურა და პარლამენტის სახელით დაღუპულთა ოჯახებსა და ბათუმელებს მიუსამწიმრა. სამწუხაროდ საქართველოს სხვადასხვა ქალაქის მასშტაბით პრობლემა ბევრგან არის და აუცილებელია ჩვენი მხრიდან შესაბამისი დროული რეაგირება იყოს, განაცხადა კახა კუჭავა. კუჭავა ბიუროს ხდომაზე ძველ საბჭოთა კორპუსებზე წარმო მიშენებების პრობლემასაც გამოეხმაურა. Როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ აღნიშნა, ამას მაქსიმალურად უნდა მიექცეს ყურადღება, რადგან მკაფიოა თუ რა საფრთხე შეიძლება გამოიწვიოს მიშენებებმა მომავალში. Ლეოს ლიდერი მამუკა ხაზარაძის ინფორმაციით, მათი პარტია 14 ოქტომბერს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით დაგეგმილ აქციას არ შეუერთდება. ხაზარაძის განმარტებით სააკაშვილი იმსახურებს სამართლიან სასამართლოს და აუცილებლად საჭიროა, რომ სასამართლო სისტემა გათავისუფლდეს პოლიტიკური ზეწოლისაგან. მისივე თქმით, ოპოზიციის ფოკუსი უნდა იყოს მიმართული მეორე ტურზე და ეს ფოკუსი არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაიკარგოს. Კარგია, რომ პრეზიდენტი ძალიან ადეკვატურად აფასებს იმ პოლიტიკურ პროცესებს, რაც ქვეყანაში მიდის. ის ძალიან დიდი მედებს ამყარებს იმაზე, რომ ოპოზიცია მეორე ტურში შეძლებს დამაჯერებელი გამარჯვების მოპოვებას ამ გადამწყვეტ არჩევნებში. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის ოპოზიციონერმა დეპუტატმა სალომე სამადაშვილმა ჟურნალისტებს მიხეილ სააკაშვილის მონახულების შემდეგ განუცხადა. Როგორც სამადაშვილმა აღნიშნა, მიხეილ სააკაშვილს კარგად ესმის, რომ აუცილებელია დღეს ერთიანი ოპოზიციური ფრონტი შენარჩუნება ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. ქალაქი იზმირში საქართველო-აზერბაიჯანი-თურქეთის რესპუბლიკის საბაჟო ადმინისტრაციების სამმხრივი შეხვედრა შედგა, რომელსაც ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის უფროსი ლევან კაკავა, აზერბაიჯანის რესპუბლიკის სახელმწიფო საბაჟო კომიტეტის თავმჯდომარე და თურქეთის რესპუბლიკის ვაჭრობის მინისტრის მოადგილე რიზა თუნა თურაგაი ესწრებოდნენ. ამის შესახებ ინფორმაციას ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური ავრცელებს. მათივე ინფორმაციით, სამმხრივ ფორმატში მხარებმა განიხილეს ქვეყნებს შორის საბაჟო სფეროში არსებული თანამშრომლობის სხვადასხვა საკითხი. ამასთან აღსანიშნავია, რომ შეხვედრა ეს ფარგლებში ხელი მოეწერა ოქმ საქართველოს მთავრობის, აზერბაიჯანის რესპუბლიკის მთავრობას და თურქეთის რესპუბლიკის მთავრობას შორის საბაჟო საკითხებთან დაკავშირებით სამმხრივი კომიტეტის შექმნის შესახებ. შიმშილობს თუ არა სააკაშვილი არ მიწყინოთ, ფიქრობ, რომ არაადეკვატური კითხვა ეკონომიკის მინისტრის მიმართ. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ მიხეილ სააკაშვილზე დასმულ კითხვის საპასუხოდ განაცხადა. ამასთანავე, როგორც თურნავამ აღნიშნა, მაშინ როდესაც მსოფლიოში მილიონობით ადამიანი შიმშილობს და სიღარიბე ჯერ კიდევ არის პრობლემა საქართველოში, სააკაშვილის თემა მას ნაკლებად აინტერესებს. ნატოს მოკავშირეების გადასაწყვეტია დააკმაყოფილებენ თუ არა ნატოს სტანდარტებს ასპირანტი ქვეყნები, როგორებიც არიან საქართველო და უკრაინა და მზად იქნებიან თუ არა ისინი ალიანსში გაწევრიანებისთვის. ამას სხვა ვერავინ გააკეთებს. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის 67 საპარლამენტო ასამბლეაზე განაცხადა. იენს სტოლტერბეგმა სიტყვით გამოსვლის შემდეგ საპარლამენტო ასამბლეის წევრების შეკითხებს უპასუხა. მისი თქმით, ნატოს გაფართოების საკითხზე გადაწყვეტილებას ალიანსის წევრები იღებენ და ამ პროცესში რუსეთი ვერანაირზე გავლენას ვერ მოახდენს. Როგორც ნატოს გენერალურმა მდივანმა ხაზგასმით აღნიშნა, ალიანსში გაწევრიანების სურვილი ასპირანტი ქვეყნების გადასაწყვეტია, რადგან ყველა სუვერენულ ქვეყანას აქვს უფლება თავად აირჩიოს საკუთარი გზა.
საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკაბო ჭორიშვილი და პორტუგალიის რესპუბლიკის პარლამენტთან მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელი ლევან ქარუმიძე პორტუგალიის საგარეო საქმეთა სამინისტროს სახელმწიფო მდივანს საერთაშორისო ურთიერთობებისა და თანამშრომლობის საკითხებში შეხვდნენ. ამის შესახებ ინფორმაციას პარლამენტის პრესამსახური არცელებს. მათი ინფორმაციით შეხვედრას ასევე ესწრებოდა საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი პორტუგალიის რესპუბლიკაში გიორგი მირცხულავა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა სამცხე ჯავახეთსა და აჭარაში უკანონო ცეცხლსასროლი იარაღი, ასევე საბრძოლო მასალა ამოიღეს და ორი პირი დააკავეს. ამის შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. მათივე ინფორმაციით სამცხე ჯავახეთისა და სამეგრელოს ზემო სვანეთის პოლიციის დეპარტამენტების თანამშრომლებმა ცეცხლსასროლი იარაღის მარტ საწინააღმდეგო შედენა შენახვის ბრალდებით ადიგენის მუნიციპალიტეტში დააკავეს თღ, რომლის საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას კალაშნიკოვის სისტემის ავტომატი ნივთქცება დამოიღეს. აღნიშნული დანაშაული 3-7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს, ნათქვამია ინფორმაციაში. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით ბოლო 24 საათში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით 6817 ადამიანი აიცრა. მათივე ცნობით 12 ოქტომბრის მონაცემებით ჯამში სულ ქვეყანაში 1,891,662 აცრაა ჩატარებული. საქართველოში ბოლო 24 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 4,775 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 640,318. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 1623 პირი, ხოლო ჯამში გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 603,995-მდე. ბოლო 24 საათში კორონავირუსით გარდაცვალების 37 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 9306 პირი ემსხვერპლა. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ბრაზილიის პრეზიდენტი ჟაირ ბოლსონარო აცხადებს, რომ კორონავირუსით გარდაცვალების შემთხვევებზე კითხვები მომაბეზრებელია, რომელ ქვეყანაში არ იღუპება ხალხი. მიაკ იმისთვის არ მოსულა, რომ თავი მომაბეზრონ, უპასუხა ბოლსონარომ ჟურნალისტებს, რომელმაც მხარდაჭერებთან შეხვედრის დროს მას ქვეყანაში კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობაზე დაუსვა კითხვა. შეგახსენებთ, რამდენიმე დღის წინ ბრაზილიაში COVID-19-ით გარდაცვლილთა საერთო რაოდენობამ 600,000 გადააჭარბა. კორონავირუსით დაღუპულთა რაოდენობით ბრაზილია მეორე ადგილზეა მსოფლიოში ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ. ჩინეთის ჩრდილოეთ ნაწილში წყალდიდობას 28 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ინფორმაციას ადგილობრივი მედია ჩინეთის ხელისუფლებაზე დაყრდნობით ავრცელებს. მათივე ინფორმაციით 13 ადამიანი ადიდებულ მდინარეში ავტობუსის გადავარდნის შემდეგ დაიღუპა. შემთხვევა ხებეის პროვინციის დედაქალაქში მოხდა. ავტობუსის მძღოლმა არ გაითვალისწინა აკრძალვა და ხიდი გადაკვეთა, რომელიც თითქმის მთლიანად წყლით იყო დაფარული. 15 ადამიანი კი შანსის პროვინციაში დაიღუპა, სადაც წყალდიდობის გამო ეკონომიკას 5 მილიარდი იუანზე მეტი პირდაპირ ზარალი მიადგა. პროვინციაში შენობები დაინგრა და 120,000-ზე მეტი მოქალაქის ევაკუაცია განხორციელდა. ტაილანდი 10 ქვეყნის ვაქცინირებული ტურისტებისთვის საზღვრებს გახსნის. BBC-ის ინფორმაციით აღნიშნულ ქვეყნებს შორის გაერთიანებული სამეფოს, ჩინეთის, გერმანიისა და ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები მოხდნენ. ვაქცინის ორი დოზის მიღების შემთხვევაში მათ 1 ნოემბრიდან ქვეყანაში შესვლა კარანტინის გავლის გარეშე შეეძლებათ. ტაილანდის პრემიერ-მინისტრის თქმით, მართალია ტურისტებისთვის საზღვრების გახსნა რისკებს შეიცავს, თუმცა ქვეყანაში ტურიზმის სფეროს გადასარჩენად ამ ნაბიჯის გადადგმა აუცილებელია. ვაქცინაცია ჰოსპიტალიზაციის ან გარდაცვალების რისკს 90%-ით ამცირებს. მედიის ინფორმაციით, ამის შესახებ მეცნიერები საფრანგეთში ჩატარებული მასშტაბური კვლევის შედეგებზე დაყრდნობით აცხადებენ. კვლევის დროს 2020 წლის 27 დეკემბრიდან 2021 წლის 20 ივლისამდე პერიოდში 50 წლიდან ასაკის 22.6 მილიონ ადამიანს დააკვირდნენ. კერძოდ 11.3 მილიონი 50 წელს გადაცილებული სრულად ვაქცინირებული პირი იმავე რაოდენობის არავაქცინირებულებს შეადარეს. შედეგები ანალოგიური იყო ფაიზერ ბიოტეკის, მოდერნასა და ასტრაზენეკას ვაქცინების შემთხვევაში. აღსანიშნავია, რომ ვაქცინის ეფექტურობა ვაქცინაციდან 5 თვის განმავლობაში არ შემცირებულა. სოფლიოში პანდემიის დაწყების დროიდან კორონავირუსით ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 2.39 მილიონს გადააჭარბა. შესაბამის მონაცემებს პლატფორმა ვოლდმენტერსი აქვეყნებს. ამავე სტატისტიკის თანახმად, COVID-19 დღემდე სოფლიოში 4.97 მილიონზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ვირუსისგან განკურნებულების რაოდენობა კი 216 მილიონს აჭარბებს. სოფლიოში ამჟამად ინფიცირების 17.8 მილიონი აქტიური შემთხვევა ფიქსირდება. კორონავირუსით ინფიცირების ყველაზე მეტი 45.3 მილიონი შემთხვევა ამერიკის შეერთებულ შტატებშია დადასტურებული. მეორე ადგილზეა ინდოეთი 33.9 მილიონზე მეტი შემთხვევით, შემდეგ მოდის ბრაზილია, გაერთიანებული სამეფო და რუსეთი. დღეისათვის ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მედროებით გემშვიდობებით, ნახვამდის.